მოგესალმებით. შეგახსენებ წესებს. ხშირ-ხშირად დავიბანოთ ხელი. დახურულ სივრცეში აუცილებლად ვიქონიოთ პირბადე და ორშაბათ, სამშაბათ და ოთხშაბათ საქართველოს პირველი არხის ეთერში მარტივი ლოგიკა. პრინციპში ეს არ დაგავიწყდებათ. ეს მარტივი ლოგიკა, ძალიან მარტივი წესები. გამარჯობათ, მე ვარ ქრისტინე ალავიძე, 25 წლის პროფესიით ფსიქოლოგი. გამარჯობა, მე ვარ ბექა ასტამაძე, 24 წლის პროფესიით იურისტი. ჩვენ ვართ მეუღლეები, უყურებთ მარტივ ლოგიკას, გულშემატკივრობთ, ჩემი გადაწყვეტილება იყო აქ წამოსვლა. რა ვიცი, იმედია მოვიგებთ. ბექა არის საკმაოდ გონიერი, ხარტი აზროვნება აქვს და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ წარმატებას მივახცევთ ორივე ერთად. სადავართ დავიწყოთ თამაში. მეც ვარ დავიწყოთ თამაში. გამარჯობა. მოგესალმებით. დავახართ. ძალიან კარგია. მიხარია, კარგია. მარტივ ლოგიკასთან როგორი კავშირი გვაქვს? უყურებთ ხოლმე ხშირად ტელეფონშიც, აპლიკაციაში ვთამაშობთ, რა ვიცი, როგორი წარმატებით. სლად კარგად ვერა, მაგრამ არც ცუდად. არც ცუდად, რა თქმა უნდა. ჩვენიერია. მეც როგორც ჩემი მეუღლე უყურებთ ხშირად და აპლიკაციაში ვთამაშობთ. საფუძველი არის ესე რომ იცი ხოლმე. შეგვიძლია რომ შეუდგეთ პირველ რაუნდს, ხო მართალია? კი ბატონო, დავიწყო. ჩვენიერია. ვიწყებთ პირველი რაუნდის თამაშს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფა თქვენს წინაშე და რითი დავიწყოთ? თანმიმდევრობით მიყვეთ. მიყვეთ. პირველი. ძილი, პასუხია ძი. არა, პასუხია. პასუხია ილეთი არა. წოვა ჭიდა. ხელი არა. შემდეგზე ხوار გადავიდეთ? გადავიდეთ. რომელზე? მეორე? მეორე კი ბატონო მიყვეთ. პასუხია გართობა არა, აქეთ ფიზიკა, აქეთ მინიონები. მულტფილმი, საბავშვო, გადავიდეთ შემდეგ. გადავიდეთ მესამე იყოს შემდეგი, თუ ესე მიუყვებით. სუხია, ოკუპირებული, ოკუპირე, არა. არა. ოკუპაცია, პასუხი ოკუპაცია. არის 1-2 პასუხი გვაქვს, მე-4 გვინდა შემდეგი. მე-4. კავიში არა, ფორტეპიანო, არა. პიანო არა, როიალი არა. აქეთ რა არის? შავი კლავიშები. ოქტავა არა. შემდეგ რა არის? მე-6 ალბათ, ხო? ა მე-5-ში. მე-5. თუ მიუყვებით, მიუყვეთ. რა ის არის? ხე არა. ხე ხარა არის ეს. შენებლობა. შენებლობა. შენე. შენე. შენებარე. პასუხი ამ შენებარე. არა. რა, იქვე ხართ სადღაც? პასუხია. შენე. შენებლობა პასუხია. რა? შემდეგი პასუხი აშენებული. მასხი აშენება. არა. კი გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგზე. მე-6-ე ვნახოთ. კი ბატონო. პასუხია თიხას სასმისი ფია ფიალა. არა. დალევა და პასუხია დალევა? პასუხია დალევა. ნამდვილად. მე-7-ე უნდა ვნახოთ დამუშავ. კი ბატონო. დაღლილი, პასუხია დაღლილი. არის დაღლილი პასუხი? ნახოთ ახალი კითხვა თუ გაიხსნება თუ არა და რომელს მიუბრუნდეთ? მიუბრუნდეთ პირველს. პირველს მიუბრუნდეთ. პირველს მიუბრუნდეთ. დავითადება რა არის დაგდება? პასუხია. ტატამს რა ქვია? ლეი, პასუხია ლეიბი. ნამდვილად. ტატამს კი ტატამი ქვია, მაგრამ ლეიბი იყო. მერვე ვნახოთ ხომ ართალი ვარ ახალი გაიხსნა და პასუხია მე და პასუხია რა არის? პასუხია мама ვარადე. აი გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგზე. გადავიდეთ კიდე. მეორე იყოს. მეორე ნახოთ. ციკი არ არის. ციკი არა. მომდი. ხიარული? ასოხიან ხიარული? არის ნამდვილად. კარგია, კარგია რომ გამოვაძვრინეთ ეს კითხვა. ხო, არის. მე-4 გავხსნათ. გავხსნათ მე-4. გავხსნათ მე-4. აკრა. კლავი შავ თეთრი. შავი თეთრი არა. შავია თეთრი არ გამოდის, კლავიშიც არ გამოდის, მაგრამ აი ეს ყველაფერი ისე ახლოა იმ პასუხთან. მასალა რა არის, არ ვიცი. არა. არც მე. რაღაც ერთობლიობა. ესე გამო. 165 ლარი გვაქვს პირველი რაუნდის ბოლოს და ეს რუბრიკა გველოდება რომელიც ნახოთ ეს რუბრიკა. ნათელს მოხდენს ყველაფერს. მოდით ნახოთ. სად არის ესეთი კლავიშები ერთ ინსტრუმენტზე ორივე? ერთ ინსტრუმენტზე? აა რა აკორდეონი.
Schön war Cardinus heute. Schön, Degi. Eins, zwei, drei, vier. Modi, nach heute war Suchi. Schöne Belli. Weil aber sie sich kaum ist gerade. Okay, ich kann noch ein bisschen. Es ist ein bisschen schwierig. Na gut. Orden. Orden. Ich habe noch. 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 Mehr oder weniger ist das, was wir da haben. Das ist ja das, was wir da haben. Das ist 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 das, was wir da Ich habe es nicht Planet Araris. Damit ist aber gerade ein Rahat, konkret Ulis Nachaziaris. Nachaziaris, Magram Aketraris. Aketatis, konkret Ulis, dann Schuashi, es immer wieder. Schämtig, dass ich vorher gerade ein bisschen da wieder. Mehr Hotel nach Hot? Nach Hot. Pot, was für Pot? Aketaris, Asuchia, Kada wird der Pirouel da ist so. Kada wird der Pirouel da, da haben wir bei. Kauf uns Pirouel ja so. Wie war das noch? K. K. Das ist ein Abbruch, ich hatte. Kada wird der Pirouel. Schemdegze, Kada wird der Pirouel. Schemdegze. Meore? Yes. Droga Watcherot. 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 Akaris. Was ist das? Ist das? Was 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 ist das? Na, du bist ein Dänischer. Ich mag nur, aber ich habe es so leicht, ich habe es so leicht. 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 Ich habe es Auch das? Ma. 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 Kada wird jetzt heute sehr dunkel? Kada wird. Kada wird. Kita ist nachts noch schön. Mich wieder. Mich wieder. Sehr auch das. Kommt alle wieder. Ich glaube, die Rolle ist auch das. Auch die Rolle ist abgera. Mikrochip. Was für ein Mikrochip? Aris, nein, du hast Argiro. Romeli, ich mir halte die Kochmar. Mich gut, mich gut. Mich gut, du nach gut. Potwara, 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 Potwara,
კასკები რისგან კეთდება, ხომ არ გვახსოვს? არ ვიცი. სამხედრო. არ ვიცი. ევლარი. არა, ამას ვერ გამო. ეს ეხა არ არის. აი, გამოიწო, მასა მაგითო მკითხეთ ჯარში ამბავი. ეს დაფაზერითი ამაგრებენ ხოლმე მაგნიტით. მაგნიტური ველი. ველის ფოტო. ეს შეიძლება იყო ერთი. ეს შეიძლება. თან პირველი ასე რომ გავხსენით. ეს ამაი. მაგეთ არ არქიმედეს ხომ არ გავს ამომგდები ძალა რო აღმოაჩინა. და აქეთ არის კოლაიდერი, რომელიც აი დიდი საკულები ის რო არის გვირაბი. და ჯამში მეცნიერება პასუხობა. შეიძლება. ესე შეიძლება და კევლარს თავი დავანებოთ, დავივიწყოთ. კევლარი დავივიწყოთ. აი აქ არის საინტერესო. რა არის? ნახოთ. ნახოთ. პანო. პანო. ამასაც ვერ გამოგვიშვამთ აშკარად. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ვერ დავაგროვეთ მინიმუმი მეორე რაუნდში, მაგრამ მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან, ითამაშეთ. მადლობა თქვენ, სხვადასხვა შევეცდებით მოგება. კი, კი, კარგი იქნება, სიამოვნებით, დაგელოდებით და გიმასპინძლებთ. ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ. გემშვიდობებით თქვენ, თუმცა არ ვემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და სულ ცოტა ხანში ჩვენ ერთად ნახავთ, ვინ იქნება დღევანდელი ჩვენი თამაშის მომდევნო მონაწილე. გამარჯობა, მე ვარ ნინო მაღლაკელიძე, 22 წლის, სწავლობ ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე. გამარჯობა, მე ვარ აინტა სოხაძე, 18 წლის, სწავლობ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. ვარ ერთ-ერთის მეგობრები, გავიცანით რასაც როდის ის თამაშზე და ჩემი ინიციატივა იყო აქ წამოსვლა. ანიტაც ძალიან უყვარს მარტივი ლოგიკის თამაში და მეც ანალოგიურად და ამიტომ ერთად გადავწყვიტე აქ მოსვლა. რა ვიცი, იმედი გვაქვს, რომ მოგებით წავა. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად, თქვენ? მეც ძალიან კარგად. ხორ ნერვიულობ? ცოტა. ცოტა შეიძლება. აქ და რაღაც დაშვებულია მინიმუმი და იმას არ უნდა აცდეთ. მარტივ ლოგიკას ვთამაშობთ ხოლმე? კი, ოღონდ ხანდახან, როცა დრო მექნება ხოლმე? მე ხომ ყველაფერს დრო მოიგებ. მე ანუ ახლა ეს ყველაფერი მოიგებ და მოხდეთ. ძალიან კარგი. წესები ხომ იცით? კი. შენი არია. პირველი რაუნდისთვის ხომ მზად ხართ? კი. რაღა დარჩა? პირველთვის კი. უნდა გამოვაცხადო. ვიწყებთ პირველი რაუნდის თამაშს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და უნდა აირჩიოთ. პირველი. პირველივე თი ვიწყებთ. ასხია ჩატრი. გვაქვს ერთი სტორი პასუხი პირველივე. მეოთხე. მოი ყულაბა ყულაბა მეშვიდე იყოს ქორწილი პასუხია ქორწილი მესამე იყოს პასუხია ორიგამი განათება არა ნატურა აი კაი გადავიდეთ შემდეგზე გადავიდეთ ეს იყოს მეექვსე ხო მიწის რა ქარბობალა იალკა სუხია ტორნადო, პასუხია ტორნადო. კი. კარგია რომ გაგვახსენდა ეს სიტყვა. მეორე. პასუხია ჩუქურთმა, ჩუქურთმა, პასუხია ჩუქურთმა. ეხლა მეორე. მეორე ხა. ეხლა მაინც მეორე. საკეტი. პასუხია საკეტი. მეცხრე. პასუხია საბუთი. საბუთი. მეკუთე. რა ტემპი უჭირავთ? ხე. პასუხია მორი. პასუხია. არა, კაი. პასუხია ძელი. ძელი, ძელი. Yes. ძელი. ძველ ქართულად ბალკა. მოიცა მეათე? მეათე. პასუხია ინგლისი, არა. პასუხი. პრინცესა. პრინცესა. და მესამე ოხნათ. იმასა. რა, ვიფიქროთ დიდი ხანი ახლა კითხვაზე. ანუ ქაღალდი. პასუხი ქაღალდი. შეიძლება შეგწყვეტი, ანუ ქაღალდის არისო? 300 ლარი პირველი რაუნდის ბოლოს მაქსიმუმი და ოი ოი ოი, თქვენ რომ მეტი დრო გქონდეთ, წარმომიდგენია რა დღეში იქნებოდით. კარგ ტალღაზე ვართ და პირდაპირ ხوار გადავიდეთ მეორე რაუნდში. ზათხართ ხომ? კი. შენი არია, მაშინ ასე ვიწყებთ მეორე რაუნდის თამაშს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და რა შეიძლება პირველი დავიწყოთ.
Пасхия пури, ортхопила. Ортхопила. Швени ортхопи. Меотхе. Меотхе. Тот, ара, квана. Сухия. Шемдеги. Шемдеги. Мешвиде. Пасхия амплитуда, ара, пасхия... Ройтулиан. Мицитра. Эпицентри, ара. Кай, гадавиде, чем мегзе? Гадавиде. Месаме. Ело, гамопина кали... Портрети, пасухия... Деда... Каргат давагу ирдет. Фото, гадагеба... Сурач. Постери. Шем беги? Музеуми, гадавиет ке. Меоре. Меоре. Пасухия... Сули. Сули. Хо, сули. Мерве. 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 Тилоет, ара, пасухия... Ола, ара... Шемдекзе гадавидет. Шемдекзе гадавидет, да, если гос... Мехусе. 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 Гос мехусе. Паде, тевзаоба, кадагдеба, мдинаре... Мебадури. Мебадури. Пасухия мебадури. Арис мебадури. Мехусе. Мехусе. Унахот. Мехусе унахот. Орбита, планета, орбита, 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 Кай, когда увидеть? Когда увидеть? Ромелзе. Меотхаза. Нахатки, постари, чанта, хеловнеба. Музеуми. Музеум Шидеус. Дольче да Габана. Салони, магазия. Камопенара. Сачелева идёс. Шемдеги. Шемдеги. Роме. Мешвиде. Амплитуда, эпицентри, митис, сварара, сазоми. Клоу, когда увидит сатхуа? Ки, когда увидит. Сейсмологи, пасухе сейсмологи. Нам дуйла! Да, мы саме. Мы саме у нахот. Пхильмияри, рагаца музеумши, ес нахати, кадагеба, Хотя. Мира, это вак аушире те сори на мертване тан. Калбатони, си пароли. Котсна, ара, асухия. Асухия, хута, сотхмотида, хути, лари. Мы уже раунди сголос. Карги, гос, патешорис. Агат с моменти я унерую улдит хвелани. Маграм. Утспат, танам гзаури, таму качет, датам банкроти, сеу проблему дгави аретром. Шекебис гирсе бихат, маграм. Эх, рубрикас, а инчо рад тебе. Нахот, эхла. Мне мгони ори китхва булс дакус хуй тау. Исэ мгони. Эс амат эс. Эвита ананахи гуакус. Ара. Вин тамашов тавар ролс. Айц. Машин ранахатия. Машин нахот фильм. Мадонна. Мадонна. Эс. Рогори чанта садгац базробазе накидия ту намдуили. Намдуили. Ану оригинал. Оригинали. Айес, мать. Сховели, я чуть-чуть. Ага, смотри, чисто. Поривием сховел, чердило эти карги ми мертулева его, а бавен раши. Мархили. Искит хором. Хута с отхмотста хути лари вакс, меоре раунд из болоста, макс чекит хором. Как ты сами ведь ахмареба? Трой из гачереба, банкроти гаулилия, да, агарамова. Да, агарамова. Шейдзлеба, мовидес гаурмагеба. Ай, фаунцов. Гаутвел. Саукете сум харе да ва сахели ам поела приста. Венц ам маркетинг исм схуэр пли гахти техла укве. Пасухи ми гэвуле а вицгэпт месаме раундис тамашс. Месаме раундис сатамаша дапа да... Ирвелит да вицгэпт. Расвики, ты мне Похвалеба, ути, колопи, шепутва, кайга, давай, я сказал. Меотхе. Меотхе, кибатоно. Матли.
Pasuchia bamba, pasuchia tschwari, pasuchia. Ortkli mechanizmi, Sadguri, Sadguri, Kaiga David, Mehute, es ist Kosmonaut, Tatsua, Missia, Kandak eb, Kandak eba, ara Skulptura, Mokandak eb. Schemdegi, ho. Dachmare bebis gamoqinebis dro dadgamen moni. Rovel kitkhvaze. Pirvelze, gaqhna. Pirveli aso. Sheputva, flakoni, flakoni. Aris namdivar. Flakoni, gadavit meotkheze pirveli. Akhali kitkhva gaq meotkhe. Meotkhe gamoqot. Sekwa, Mexiko, Amerika, Amerika, Pasuchia, Lambada, Lamba, Tango, Samba, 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 Pasuchia, Samba, Ara, Kaufmann, Kaufmann, Rembo, Rumba, Pasuchia, Rumba, Aris, Namdivar, da, Kaufmann, Pasuchia, Gwinda, Meotka, Kaufmann, Matkali, Rachel, Butko, Pasuchia, Butko, Pasuchia, Butko, Ara, Bamba, Tschwari, Gadawide, Chemdegze. Gadawide, Tschwari. Gadawide, Romel. Meore, Meore. Kauchsnat, Koni, Pirolias. Pirolias, Kauchsnat, Pirolias. Ra, Ra, Me, Rache. Rapap, Pasuchia, Ra. Rastaras, Hedau. Kontinent, Stat, Acht. Romel, Kontinent, Gibot, Romel. Indoetia, Ram, Ra. Trochor Gavacherot. Du schwaze Gavacherot. Gavacherot. Der Titel Tigakumist ist Rombi Pikrot am Schekit Hose. Rapa. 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 Rape. Rapi. Rapi. Rapa. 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 Rama. Rama. Raki. Rama. Sari. Rasa. Rama. Raba. Pasuchi, tu arit kuit archa ikleba ara story no miqos an story. Pasuchi Rama. Rasa. Raga. Pasuchi Rali. Rali. Rama. Rana. Pasuchi ati. Pasuchi. Pasuchi Rana. Pasuchi Rama. Pasuchi Rapa. Pasuchi Raga. Rasob geri shas madaga wit qdat. Pasuchi Raka. Rap. Raha. Pasuchi Raja. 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 Pasuchi Raja. Morbenali, Sportsmeni, Sportsmeni, Kargat wart, kargat wart. Na, hot eh rubrika, gua interesiv. Kim, na, gua interesivski. Sadguri. Ikit ra ras khedavt. Anu. Agat sa atomur sadguri. Chernobyl. Ara. Chernobyl. Atomur sadguri ra musha ops. Ra dazian da Chernobylshi. Ai sa. Reaktor. Reaktor. Ai alka vasa. Albat ara vis argui na khav shigri da gori, amara eseti qopio. Olimpiada, da, Morbenali, Sportsmeni. Winarien ist Adamian. Wer ist Sportsmeni? Rekordsmeni. Rekordsmeni. Schade, Leboda ist Adam. Es ist an. Ich dachte, an Tamt Euroari ist Putkoda ist Alda. Aket Kandak Eva, an Schilbe Sachelia kann Kandak Eva sein. Reproduktia. Sehr toll. Schämt. Schämt, Degi?
Ai, es rari, oze, raket teba. Bamba, da, akitan matari. Bočko. Bočko. Is, bočko, ui, arvicat. Švita sot tad hudmeti lari gavktu, mesame raundis bolos. Dachmare bebi, auharjet. Kargat gamogi genet, hoteshoris, trois gacherebat. Magram aris holme khanda khan adamianis ekant khobaze tsa iskaus dges ala dges tavshevi ka olgari dakhmarebis gareshe tamashobs me 4 raundts tken esetebi khoma ra kha ara tavshevi kavet zalyan misia mone ormageba ro amovides tar moidginat ra tam ara agar gotkodavit ke marketingi agar mo ეს არის სულ დღეს რაც გვინდო და დაგეგებინა მივახციეთ კი კი ამდიოდ არ გადავიფიქრებ ალა იბატონო, გილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით. კარგად ითამაშეთ, მინდა გიყვეთ. ადრენალინის საკმარისი რაოდენობა. გამოვყავით ყველამ. გილოცავთ გამარჯვებას და უნდა დაგემშვიდობოთ. გემშვიდობებით თქვენს, ჩვენს მაყურებელსაც და როგორც ყოველთვის შეგახსენებთ, რომ საქართველოს პირველი არხის ეთერში უყურეთ მარტივ ლოგიკას.